თავი მეხუთე. ერთმა კაცმა კი სახელად ანანიამ თავის ცოლთან საფირასთან ერთად გაყიდა ყანა და გადამალა საფასურიდან. ეს მისმა ცოლმაც იცოდა, ხოლო რაღაც ნაწილი მოიტანა და დადო მოციქულთა ფეხთით. მაგრამ პეტრემ უთხრა: ანანია, რატომ აღავსო შენი გული სატანამ, რომ მოგეტყუებინა სულიწმიდა და გადაგემალა ყანის საფასურიდან? დანა რაც ჰქონდა შენი არიყო და გაყიდული ჩენს ხელში არიყო. რაღატომ ჩაიდე ეს საქმე გულში? შენეც როე არა ადამიანებს, არამედ ღმერთს. ამის გამგონი ანანია დაეცა და სული განუტევა. ვინც ეს მოისმინა, დიდმა შიშმა მოიცვა ყველა. წამოდგნენ ჭაბუკები, შეახვიეს იგი, გაიტანეს და დამარხეს. სამიუდის საათის შემდეგ შევიდა მისი ცოლი, რომელმაც არ იცოდა რა მოხდა. კითხა მას პეტრემ: მითხარი განამდენად გაყიდეთ ყანა? მიუგო: დიახ, ამდენად. პეტრემ უთხრა მას: რატომ შეიტყვით, რომ გამოგეცადათ უფლისული? აჰა, კარში დგანან შენი ქმრის დამარხალთა ფეხნი და შენს გაგიტანენ. დაეცა იგი უცბად მის ფეხებთან და სული განუტევა. შემოსულმა ჭაბუკებმა მკვდარი იპოვეს იგი, გაიტანეს და ქმრის გვერდით დამარხეს. დიდმა შიშმა მოიცვა მთელი ეკლესია და ყველა, ვინც ეს მოისმინა. მოციქულთა ხელით მრავალი ნიშანი და სასწაული ხდებოდა ხალხში და ყველანი ერთსულოვნად იყვნენ სოლომონის ტუაში. დანარჩენთაგან ვერავინ ბედავდა, მათ შეერთებოდა, ხალხი კი აქებდა მათ. სულ უფრო და უფრო ემატებოდნენ უფალს მოწმუნეები, მრავალი მამაკაცი და დედაკაცი. ისე რომ ავადმყოფები ქუჩაში გამოჰყავდათ და საკაცეებზე და საწოლებზე აცმენდნენ, რომ ჩავლილი პეტრეს ჩრდილი მაინც დაფენოდა რომელიმე მათგანს. ბევრნი მოდიოდნენ იერუსალიმის გარშემო ქალაქებიდანაც. მოჰყავდათ სნეულები და არაწმიდა სულებით შეპყრობილნი და ყველანი იკურნებოდნენ. მღვდელმთავარი და ყველა მასთან მყოფი, რომლებიც სადუკეველთა მწვალებლობას ეკუთვნოდნენ, აღდგნენ და შურით აღევსდნენ. დაადეს ხელი მოციქულებს და საჯარო საპატიმროში ჩასხეს. მაგრამ უფლის ანგელოზმა ღამით გააღო საპყრობილის კარი, გამოიყვანა ისინი და უთხრა: წადით, დადექით ტაძარში და უქადაგეთ ხალხს ამ სიცოცხლის ყოველი სიტყვა. ეს რომ მოისმინეს, განთიადისას შევიდნენ ტაძარში და ასწავლიდნენ. ამასობაში მოვიდნენ მღვდელმთავარი და მასთან მყოფნი. მოიწვიეს სინედრიონი და ისრაელიანთა უხუცესების საბჭო და გაგზავნეს საპატიმროში მათ მოსაყვანად. მაგრამ სახურნი რომ მივიდნენ, ვერ ნახეს ისინი საპყრობილეში. უკან გამობრუნდნენ და მოახსენეს. უთხრეს: საპატიმრო საგულდაგულოდ დაკეტილი დაგვიხვდა და ცველები კარებთან მდგომნი. მაგრამ რომ გავაღეთ, შიგ ვერავინ ნახეთ. ეს სიტყვები რომ ეს მათ ტაძრის დაცვის მეთაურს და მღვდელმთავრებს საგონებელს მიეცნენ, თუ რა უნდა მომხდარიყო. ვიღაც მივიდა და მოახსენა მას: აგერ ის კაცები, რომლებიც თქვენ საპყრობილეში ჩამწყდიეთ, ტაძარში დგანან და ასწავლიანო ხალხს. მაშინ წავიდა მეთაური მსახურების თანხლებით და მოეყვანა ისინი. იძულების გარეშე, ვინაიდან ხალხისა ეშინოდათ, არ ჩაქოლონო. მოყვანისთანავე სინედრიონის წინაშე დააყენეს და მღვდელმთავარმა კითხა მათ და უთხრა: სასტიკად აგიკრძალეთ, რომ არ გესწავლებინათ ამ სახელით. აჰა, თქვენი მოძღვრებით ავსეთ იერუსალიმი და გინდათ იმ კაცის სისხლმა გვიწიო შვენ? მიუგეს პეტრემ და მოციქულებმა და უთხრეს: ღმერთს უფრო მეტად უნდა ვემორჩილებოდეთ, ვიდრე ადამიანებს. ჩვენი მამების ღმერთმა აღადგინა იესო, რომელიც თქვენ მოკალით ძელზე დაგიდებით. იგი წინამძღვრად და მაცხოვრად აღამაღლა ღმერთმა თავისი მარჯვენით, რომ მიეცეს ისრაელს მონანიება და ცოდვების მიტევება. ამის მოწმენი ვართ ჩვენ და სულიწმიდა, რომელიც ღმერთმა უბოძა მის მორჩილდ. ეს რომ მოისმინეს, განრისხნენ და მოინდომეს მათი დახოცვა. ხოლო სინედრიონში წამოდგა ერთი ფარისეველთაგანი სახელად გამალიელი, რჯულის მოძღვარი, მთელი ხალხის მიერ პატივდებული და ბრძანა. მოციქულები მცირე ხნით გარეთ გაეყვანათ. მან კი უთხრა მათ: კაცნო ისრაელიანო, დაფიქრდით ამ ხალხზე, რას უპირებთ მათ? ვინაიდან ამ დღეების წინ აღდგა თევდა და თავი დიდ ვინმედ მოჰქონდა და 400-მდე კაცი გაყვა მას. მაგრამ ის მოკლეს და ყველა ვინც მორჩილებდა მას, გაიფანტა და არარად იქცა. ამის შემდეგ აღწერის დროს აღდგა იუდა გალილეველი და დიდძალი ხალხი გაიყოლია. ისიც დაიღუპა და ყველა ვინც მას მორჩილებდა გაიფანტა. ახლა გეუბნებით თქვენ, ჩამოშორდით ამ ხალხს და მოეშვით მათ. ვინაიდან თუ კაცისაგან არის ეს, რა ხო ანდა საქმე, ჩაიფუშება. ხოლო თუ ღვთისაგან არის, მაშინ თქვენ ვერ ჩაფუშავთ მას და ვაი თუ ღვთის მოწინააღმდეგენი აღმოჩნდეთ.
დაუჯერეს მას, დაუძახეს მოციქულებს, სცემეს და უბრძანეს, რომ აღარ ელაპარაკათ იესოს სახელით და გაუშვეს ისინი. ხოლო ისინი წავიდნენ სინედრიონიდან და უხაროდათ, რომ მისი სახელისათვის შეურაცხყოფის ღირსნი გახდნენ. ყოველდღე დაუცხრომლად ასწავლიდნენ და ახარებდნენ ტაძარში და სახლებში ქრისტე იესოს.